რკინა რომ არ იყოს ამ ქვეყნა ჯართად მომეჩვენებოდა ყველაფერი. წავიდა ჰე ის პილენძი აღარ არის. ჰე ადრე იყო ალუმინი ეს ადრე არის. ჯართის ის არის ხო მიმღები პუნქტი თქვენ? კი, ჯართის თქვენ მეტალს იბარებთ, მეტალის ნივთებს. რა თქმა უნდა. რა მაინტერესებს იცით რა მაქვს? ესე იგი, ჭის თავსახური მინდა რომ ჩაგაბაროთ. აი ესენი როა რაღაც ესეთი რა, რა ვიცი აბა ჭის როგორი არტეზიული ჭარტო? არტეზიული არ ვიცი რას ნიშნავს. ნუ ჭის თავსახურები როა ქუჩაში ჭერილი. აი ისეთი არის, ისეთი არის, ის არის. რა არის, იცი, თუ მოპარულია მაშინ არა არ ჩავიბარე. არა, რას ამბობ, საკუთარი ოჯახიდან გამოვიტანე. კი, ჩემი სახლიდან მაქვს გამოტანილი. თუ აიღებ ოჯახის თუა და ასე კეთილშობილთა, მაშინ კი როგორ არა რაღაცა ჩავიბარეთ კი. კარგი. და კიდევ რა მინდა რომ იცით როგორ მიმძიმს ეხლა რასაც გეუბნები თქვენ არ იცით რა ნაბიჯს ვდგამ ეხლა მე ჩემს ცხოვრებაში მე არ ვაპირებდი ნამდვილად არ ვიცოდი თუ აქამდე მოვიდოდი მე და აი მე თუ ამას გავბედავდი. თქვენ არ იცით მე რა ნივთს ვაბარებ დღეს. მე ჩემი ოჯახის, ჩემი გვარის რელიქვია, რომელსაც ამდენი საუკუნეების განმავლობაში ჩემი ოჯახი ინახავდა და შთამომავლობით გადმოგცემდა. აი ეს ნივთი ავიღე და მაიძულა ამ დრომ და ამ ყველაფერმა რომ ეს ნივთი ჩაგაბაროთ და გამშორდე ამ ნივთს. მე მაინტერესებს, აი მე ეს გული მიკვდება, როდესაც ვხედავ რომ აი ამ ნივთს მე თქვენ რომ მე საერთოდ თანხაზე ვცვლი აი ესეთ რაღაცას და ამას რკინად ვაბარებ აი სულ რაღაც $1000-ში აი მხელა რელიქვიას აი $1000-ად მზადა ვარ. 40 თეთრზე მეტს ვერ მოვცემ. კარგით იყოს. იყოს. აი ეგ სავალოში. მადლობ. და რა მაინტერესებს? რა მაინტერესებს? არაფერი ისეთი. რა მაინტერესებს? ისა თქვენ მავთულებს თუ იბარებთ დენსადენებს. კაბელის როგორ არა, თუ ლითონის არის კი. ლითონის სპილენძის. რა ეხლავე მოვალ მე. იბარებთ ხო? რა თქმა უნდა. ეხლავე მოვალ. ბიჭო, რა რა? გამარჯობა. გამარჯობა. მარტო ხო ხარ? კი, მარტო ვარ. ბიჭო. ბავშვმა იმაიმუნა. აა და ბავშვმა მომაბა ხო და გასაღები არ ქონდა ბავშვს. აა, ჩაბარება გინდა? ხო და ჩაიბარე რკინაა რა. კი, ოღონდ რამენაირად უნდა იმას ქნა გადა. იმას. ო, გაიხარე. ო, ეს კაი მძიმეა კაცო. გაიცადე ახლა ფულს მოგცემ, გაიცადე. იქ. არა, ფული არ მინდა. რატომ გინდა ფული? ე, ფული აწინახე შენ მასალე. ფული ეგინა რომ არ იყოს ამ აი ეს მოვიტანე, აწონეთ ან რა ვიცი, აი ესე. ნათურებს იბარებთ თქვენ? არა, არა, ნათურებს ჩვენ არ ვიბარებთ. ო, აი მას ნათურებს გვერდით ბუკინისტებში. ხო, აი ესე, აი ეგეთ. რა ცხელი რკინაა კაცო. კი, აი აი ეს მოგცემენ იქ. ის 50-საც გამიმატებენ, კარგად იყავი. პლუს კიდე 17-ს დაგიმატებენ. ესე. გამარჯობა. ჯართის მიმღები პუნქტია, ხო ესა? მეტალის, ლითონის. აგერ აიღეთ, ესენი. ესენი რა თქმა რა თქმა რა თქმა რა არის ეს რა თქმა რკინა ხო? შენ ხედე ტერმინატორი. რობოტ პოლიცეისკი. დვა. ო და რკინის ხელი. აგერ კიდე აიღე მეტალიკის ის არის ალბომი. კაი. ო, იწონის? კი. აიწონა? აიწონა. ძალიან კარგი. რადიატორებს იბარებთ აქ? კი. ეს რანაირი რადიატორია, ეს რა არის, კაცო? ძალიან კარგი რადიატორი რა არის, კარგი ეს რა რადიატორია, რა არის ეს? რა გინდა მუსიკალური რადიატორია, რა გინდა? რა მშვენიერია რა. ოღონდ უნდა გაწელო. უნდა გაწელო, უფრო ხო, მეც აიწონის უფრო. ხო, ძალიან კარგი. თქვენ ბარებს ჩაიბარებთ? რასა? ბარებს, აი ეს რო ბარავენ რა, იმას ჩაიბარებთ? კი, ჩავიბარებთ. ჩაიბარებთ, ხო? თოხს? არა, თოხს არ ჩავიბარებთ. თოხს ჩავითოხებთ. ჩაითოხებთ? ჩავითოხებთ. კარგით, თუ ჩაითოხებთ, აქ ვიქნები გვერდზე. დროზე! დროზე აქ რო ბიჭო! დროზე მოვიდა დროზე! ლარი გეკუთვნის ა? ლარიანი სულ ბოდიში აი ამ 5-20 თეთრიანს რამდენად ჩაიბარებ? აი ესეც ჩაგაბარებთ ამ 80 თეთრად. 80 თეთრად ჩაიბარებთ? 80 თეთრად რატო? 520 თეთრად, 80 თეთრად? ჩვენ სხვა დაგვრჩეს რაღაც. ესე. კარგი და მაშინ ეს. და მომეცით. 80 თეთრი. ფული ბაბა. ბაბა ფული ბაბა. ბაბა ფული ბაბა. ისა. შენ მითხარი ესა თეთრი ფერი რო არის რა არის რა მეტალია? თეთრი? ხო, ალუმინი. ალუმინი. ხო. ის რო არის წითელი რო არის რა არის ეგა? წითელი, არა. სპილენძი. სპილენძი. ლურჯი რო არის? ლურჯი არაფერი არ არის. ლურჯი არაფერი არ არის, ესე იგი, ჰა. ხო, კარგი, ხო, წითელი გადაჭერე ბიჭო, წითელი. წითელიო ხო უთხარი წიწი ხო? ვა, ვინ არიან ესენი? დებილები არიან, ვინ არის დებილები მყავს რა. ისა რა გაქვს? რა გინდა რა? ადელფანი არა გაქვს? არა. პაპაზოლი? არა. ო. სპილენძის მარტვილი მომე რა. ეს არ მომე კაცო ეგ არა წნევა მომიწია მე მგონი და. ვა მერე თუ არა და კატაზე მოვალ თუ არ დამიწია რა. გამარჯობა. გამარჯობა. აი. ძეგლი. ძეგლი მოვიდა. რა ძეგლია? ვისი ძეგლია ეს? ვის ვერ იცანი კაცო? ვერა ვერ ვიცანი. როგორ ვერ იცანი ცნობილი იტალიელი საზოგადო მოღვაწე ავთანდილ ნიკოლაძე. დიახ, ხო. შამილის ბიჭი, შამილის ბიჭი. ეხლა ეს მოგართვებთ ფულს მოიცადეთ. აი თქვენ ეს და აი მადლობა, კარგი რა. კარგი ეს არის. ძალიან რა დრო იყო ახლა ეს მე ვხედავ ძეგლო. სად მიდიხარ რა? სად მიდიხარ? შაბათი შოუ იწყება. უი! შაბათი შოუ იწყება!